салам, мигобреба, мерит. м, сики сатаурში радтавасахе და შენაშენები ეკლესიებს. კი, მაგრამ ვისთვის, ხო? ეხლა რატო გამიშდა ეს თხა, იცით? ძალიან ესეთი აგრესიული საუბრები რო არ გამომივიდეს ხოლმე, რamat ხალხის გაურკვევლობა გამოიჭა ხალხში, именно потому, რომ ჩემი აგრესია სასულიერო პირებისადმი, ეკლესიისადმი და ასევე ძალიან gaugebari gaxda ზოგიერთი ადამიანისთვის და ძალიან ახლო პირები, რომლებიც მიცნობენ მე, ამობენო, შეიძლება არიჩნობდეს ადამიანი ეგონები უცნაური და აი ესეთი როგორი აგრესიული ცბი გამოვდივარ ხოლმე. ძირითადად და აა ამ სიტყვებს დამაფიქრა იმიტომ რომ მართალია არ მიცნობს ხალხი და მე აგრესიით გამოვედი პირდაპირ და ეხლა მინდა რომ აი ესე წყნარად აუხსნა ამ ხალხს რამ გამოიჭχε ჩემში ეს агреსია. როდესაც ადამიანი ერთხელ უკთქვი და კიდევ მეორე და ბევრ ამეს ხედავს და გრძნობს რომ აქ არასწורებასთან გვაქვს საკითხი умравлесоб басაკitchedshi ai magaldat eglesiebshi khelisuflepashta ase shemdeik tunaz ershi kho am momentshi adameni khteba agresiuli magra agresivit verapfsu ver miwaxsavt amito me mindav tko rom zalyan gbilat huithuida ram gamagiziana rodesats chemi khopili suleri mogh mvdeli ამი გახდა ავად მას მას ის დაიყრო შიშმა და გავარდა მივიდა ექიმთან ექიმმა გამოუწერა წამლები ამ წამლებმა ასე თუ ისე იმოქმედა და ისინი გამოჯანმრთელდნენ ძალიან კარგი არ გამოჯანმრთელდნენ ღმერთმა ბედნიერი ამყოფოთსა ჯანმრთელი ამყოფოთ ხოლო მე რა მიჩდება ახლა ნახეთ როდესაც ადამიანი მ იკურნება რწმენით. როდესაც ადამიანმა უნდა იმუშაოს, ჭეშმარიტმა ქრისტიანმა უნდა იმუშაოს იმასე რომ შენი თავი რწმენით განკურნო და არა იმ ფარმაციით, რომელიც ემსახურება მამონას. ანუ ფარმაცია, რომელიც ემსახურება მამონას, მაშინ არ მიჩდება კითხვა შენ ხარ სასულიერო პირი. მე ვარ ის კაცი, მე ვწალობ შენგან, ხო? შენ თუ მე მიიმანიჭებ იმასე რომ მე აუცილებლად უნდა მივიღო ფარმაცია და ამის garaში არ იქნება, მე მაშინ შენ მოგყვები, ხო? ნუ ადამიანი როეს თვითონ ვერ აზრონობს, თავيشა აზრონება არ გაჭლია და ჯერითადად ეს მრევლის წევრები, რომლებიც мамаოსგან, мамаოsz-იარიან და კაფუძნებულები და მის garaში აზროვნება არ შეუძლიათ. აი ასეთ კატეგორიაზე მაქვს მე საუბარი, რომდესაც ადამიანები პირდაპირ მშრომედ მიყვეებიან ამ სასულიერო პირებს, მაშინ რა უნდა გააკეთოს სასულიერო პირმა, რომ კარგი მაგალითი, ანუ ჭეშმარიტი ქრისტიანული მაგალითი მისცეს ადამიანებს? ეს არის ის, რომ პირველ რიგში რწმენაში გააძლიეროს. რწმენაში გააძლიერების შემთხვევაში, მაგალითად, რომდესაც აცრებზე იყოს საუბარი, როგირთა სასულიერო პირმა დაიწყო იმაზე საუბარი რომ აუცილებელი არის ჩავრიოთ ფარმაცია. აა 3 დღის შემდეგ გამოირკვა რომ ეს ფარმაცია თუნდაც გაუცნობიერებელი საკითხით ამ აცრილი ხალხისთვის აღმოჩნდა დამაზიანებელი და თან მით უმეტეს მეცნიერულად დამტკიცდა რომ ეს აცრებიйн საერთოდ არ იყო. მ სასურველი ადამიანებისთვის, იმიტომ რომ მან დააზიანა ბევრი სხვა რამ და ახლა ის ადამიანები დადიან და იყლევენ სადრა აქვს დაზიანებული და ამასე შემდეგ ეს დამტკიცდა, ანუ გერმანიაში უკვე გაშერდა ამის მტკიცებულება, რომ აცრები იყო არასწორად აა დაშვებული და ამის დაშვება არ შეიძლება და კარგი ანუ ესე იგი გავარგუეთ ჩვენო ის მამაობები რომლებიც მიგონიშნებდნენ რომ უნდა ავშრილიყავით ა ისინი იყვნენ არასწორი და თანაც მცირე წგენით არსებგულიიმიტომ რომ მათში თუ იქნებოდა რწმენა მათში არ იქნებოდა ეს მოწოდება რომ წადით ეკიმეთ და აიწერით ეს ერთი მეორე საკავთან დაკავშირებით. აი მაგალითად მარხვა, რომელმაც უნდა განგწმინდეს შენ ფიზიკურად და სულიერად. მარხვა არ არსებობს მხოლოდ ხორციელი, ეს არსებობს აქ, ასე სულიერი, ცითვითი მარხვა, აა აზრობი მენტალური მარხვა და ფიზიკური მარხვა. ფიზიკური მარხვა არის ის, რომ შენ შეგხუდო ის მავნე მ ნივთიერებები, რომელიც რომელსაც შეიცავს საკვები, ღწმიანი საკვები, ანუ საკვები, რომელშიც შედის ხორც ღწმი, რომელიც გამოდის ცოცხალი არსებიდან, ეს არის მაგალითად караქირძეკ, ვერცხი, ხორცი და ასე შემდეგ, რაც ორგანიზმს დაბალ ვიბრაციაში ამყოფებს. ანუ ყოველგვარი აა საკوبي, რომელიც გამოდის ცოცხალი არსებიდან და იგი განიჩნდეს სიკდილს, ანუ quercy არ განვითარდა ესე იგი მკვდარი წიწელა, რძე უნდა მიეღო წეშით ბოჭოლას და არა ადამიანს. ესე იგი არ არის ადამიანური თვისების აა ყველი, რომელიც საერთოდ ადამიანების მოგონილია და ძროხის წამების ხარჯზე არის შექმნილი. ახლა შეიძლება უცნაურად მოგეჩვენოთ, მოგეჩვენოთ ეს საუბარი, მაგრამ ეს iya, რა ფაქტიურად ეს iya, რომ ძროხას რო არ ვიყოთ ადამიანები, მხოლოდ იმ მომენტში ექნებოდა წველადობა, როცა ეყოლებოდა თავში ნაშიერი ბოჭოლა, ხო? რა ხويه მაგას ბოჩულას, ნუ ბოჩულას ესე ჩაულებრივი ენით თქვა. აიქიდან გამომდინარე ლოგიკურად რომ მიაზრონო ეს ყველა არსებული რაც ჩვენ მოვილგეთ ჩვენ თავზე ადამიანებმა ცხოვრების მიერ ა გამყოფებს აბალ ვიბრაციაში, მეტად რომ შენ მის договоებას არ ითვალისწინებ, შენ ეგოისტურად ისე შენ თავზე ფიქრობ და შენ იყენებ მის რესურსებს, აიქიდან გამომდინარე შენ არ გეთვლება, როდესაც შენ გინდა რომ ხორცი ალა ცულიერად და მენტალურად ამაღდე, შენ არ გიქნება ეს არ მოგეცემა ის საშუალება, რომ შენ სხვის ხარჯზე ამაღდე სულიერად. ანუ აქეთ გამომდინარე შენ აგი გეკრძალება ამ დროს მარხვის პერიოდში ჭამო, караки, ხორცი, ძეკი, ვერცხი და ასე შემდეგ თევზი, რაც როგორც გქ გათქვი უკვე, მკдаря. და ამიტომ შენ ატრენინგებ, ავარჯიშებ შენ შეულს იმისთვის, რომ შენ ნაკლები საკვები მიიღო და ნაკლები საკვებით მცენარეული საკვებით გახვიდე ამ ცხოვრებისულ асპარაგეზე, ხო? გაძლო, კი არ გაძლო, იცხოვრო. თუ კი შენ ამას შეცვლი, აი მაგალით როგორია. თუ კი შენ აი ამ монацемებს შეცვლი იმით რომ გამოიგონებს მსგავს ატრიბუტებს, როგორც არის მარგარინი, როგორც არის સોიას წრე და ასე შემდეგ და ამით შეანაცვლებს. შენ ამით შეიძლება ხორციელად, ხარ, მარხვაში, მაგრამ არა менталურად. შენი менტალიტეტი ამ დროს ვერგანისტის შენ ხორციელთან მ თანაბან ზრდას. იმითტომ რომ შენ გეუბნებ ადამიანს, მარხვაში ხარ, მენტალურად სულიერად და ხორცielად უნდა იმარხულო. ერთი მეორეს არ გამოරිცხავს, ანუ შენ თუკი მხოლოდ ხორცielად მარხვაზე დაждები და მენტალურ მარხვას იგივე გააგრძელებ მენტალური ავადმყოფობა ეს არ გამოვა როგორც მარხვა და ვერ მოიგეცემა შენ ისიხშირეები, რომელიც უნდა მოიგეცეს მარხვის პერიოდში. シナムドილაში мархва არის მხოლოდ მაშინ мархва, როდესაც ეს შინაგანად მოდის და შენ აღarginდება, ანუ ბუნებრივად აღarginდება. არც ხორცის ჭამა, არც ძვის ჭამა, ბძის პროდუქტის ჭამა და ასე შემდეგ, არამედ შენ უკვე ბუნებრივად გეწყება ის, რომ ესენი ამ დროს აი რაღაცა დროის მონაკვეთში ჩემთვის სარგებლობას არ მოიძანს. აი ეს საკვების ჩამონათვალი, ხო? ამიტომ ბუნებრივად შენ ძალა გეძლება იმისთვის რომ ეს საკვები, ეს მავნე ნივთიერებები, მავნე აზროები ამოიგდო, ამოაგდო და გააកზლო შოულიx ხორება. თუ კი мамаო, aku იმთავდებდა და ხეს ცრაბა დავასრულებ, თუ კი მღვდელი შენ ამაში არ შეგიწყვეტს ხელს ადაგარიგებს, სწორედ აゲტყი იმას რომ icitra სულიერად იმედად დამძიმებულები ვართ ჩვენ რომ ამაზეც თანახმა ვართ, ეს არის სწორედ ის კომპრომისი წასო რაც რამაც დაღუპა მთელი ისრაელი. და ამიტომ კომპრომისი წასვლა არ არის ქრისტიანული. ქრისტიანული ჭეშმარიტი მართმადიდებლური როგორც კინათ ისე და ქრისტიანული აზროვნება გეუბნებათ გეუბნებათ იმას რომ თქვენ უნდა იყოთ მზად ყოფნაში, თქვენი სხეული თუ სულიერი და მენტალური განვითარებით უნდა იყოთ ყოველ წამს მზად ყოფნაში იმისთვის რომ თქვენ ჩემს შეხყვეთს მოემზადოთ, რადგან არავინ არის ის ძრო, როცა მოვა мама. ანუ, როცა მოვალ მე მეორე დედამიწაზე და განკითხვა დაიწყება. რადგან ჩვენ ამას გეუბნები რომ არავინ არის ის ძრო, ჩვენ კი არ და მივიძინოთ და აი, ჯერ როდის მოხდება ეგრევე ვიფიქროთ, არ ამეთ უნდა ვიფიქროთ. დღეს რო მოხდეს, დღეს აღებას. ან ხუთი წუთი შემდეგ რომ მოხდეს, მე ისეთ ის ხეულით, მენტალით და სულით წარდგე ხუთი წინაშე, რომ აი დამძიმებულია ჩვენი სული და მარგარინზეც თანახმა ვარ ესე კი არ უნდა ვიფიქროთ არამედ ქრისტეს მივეgekოთ როგორც გაიხარე ღმერთო რომ მოხვედი რა შეიძლება სწრაფად მოხვედი მე შენს წინაშე ვარ მართალი სუბთა და ასე შემდეგ ხებით რა შეასაქმე ანუ შენ უნდა გიხაროდეს მის წინაშე царსგომა და იმას კი არ უნდა ვიფიქროთ აუ მე სანამ გავიწმინდები ხა იქნებ ცოტა გადაიდოს ეს ცოტა გადაიდოს რა ღმერთო ეგრი არ არის رغم ღმერთთან ურთიერთობა და არც сахарებასთან ურთიერთობა არც ქრისტესთან ურთიერთობა ამიტომ მე მოვუწოდებ ყველას ულიერ მამას რა მოდი ესე ვთქვა მამას ნუ მოუწოდებთ ნურავეს გარდა ძეცაშენ იმ ყოფსო სულიერ მგдельს მოვუწოდებ მე რადგან მე ეს დავინახე სასულიერო ფენაში რომ ისინი მცდარგზაზი არიან და ადექით сор гзас. ისეთ гзас, როგორც даგიтоват христен. როго рицავლებასа дариგებას агипоტომат христам, ისе дариგეთ თქვენი мревли. მე амас вурчевდი им угдлес, რომლებიც 24 საათი წირავენ, მაგრამ საparticular майн судхешია. ამიტომ, იმიტომ არის судхешი, იმდენო арастори гзит, лоцулოთ мархулот და ასე შემდეგ. გამოასწორეთ თქვენი შეცდომები. христес ნიერი სწავლებებით გამოასწორეთ. სტუმარ მასპინძლობა ისწავლეთ. პირველ პირველ რიგში თქვენმა ღდილ თავარმა ვინც გიჟიტიკი მან ისწავლა სტუმარ მასპინძლობა. ან მის მომსამსახურებ მას <li>საბატრიანком ერთი სიტყვით სტუმარ მასპინძლობა აქვს ასწავლე. ქრისტეს სიტყვეები აქვს ასწავლე, ჩამონათვალია და შემდეგ ამის განხორციელება აქვს ასწავლე, რომ практиკულში გადაიტანოთ და არ ამ მხოლოდ ციტყვები dilaparon. მე ამას გირჩევდით ყოველს, ყოველს. ნებისმიერ თქვენგან შეგიძლიათ мамаოს დაუსვათ კითხვები, რომლებიც გაწუხებთ. ახლակի gemshdobevit, мамаოს შეხვდეთ.